სიღნაღის თეატრალური ფესტივალი სიყვარულის ქალაქის ტურისტულ პოტენციალს კიდევ უფრო გააზრდის. ამის შესახებ განცხადება გურჯაანის სიღნაღი დედოფლისწყაროს საგარეჯოს მაჟორიტარმა დეპუტატმა დავით სონგულაშვილმა გააკეთა. ფესტივალი კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით სიღნაღის მუნიციპალიტეტისა და პარლამენტარ დავით სონგულაშვილის ინიციატივით დაფუძნდა. ღონისება ყოველწლიურად ივნისის ბოლოს ერთი კვირის განმავლობაში გაიმართება. სიღნაღის თეატრალური ფესტივალი წელს დაიწყება, ჩატარდება პირველად. ეს არის კალბატონი თეატრ ლუკიანის და კულტურის სამინისტროს ძალიან დიდი მხარდაჭერა და გვერდში დგომით, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ კერძო თეატრებმა შეძლონ თავისი სხვადასხვა წარმოდგენების გამართვა სიღნაღში. სიღნაღი მოგეხსენება, თუ სიღნაღს უდიდეს ტრადიცია აქვს ამისი და ზუსტად სიღნაღს ასეთი ტიპის პროექტები დაუბრუნებს იმ აქტივობებს და იმ ძალიან დიდ მუხტს, რომელიც სიღნაღს ყოველთვის ჰქონდა და შესაბამისად განსაკუთრებულ ელფერს შეძლეს კიდე და იქნება ეს, რა თქმა უნდა, დამატებითი მიზიდულობის შესაძლებლობა.